ყველაფერს ვთამაშობ ფიქსიტებს. და პატარა სერვერზე შევედი, რომ არავინ არ შემიშალოს თუ რამე გაჩნდება. იმიტომ რომ იცით ფიქსიტებში რა არის. ვინც იცის. ვინც არა, ეხლავე ვეტყვი. ფიქსიტებში ჩნდება მანქანები, დამიწერა ის მაგარი მანქანა და მისი შანსი 0.1 რაღაც არ ვიცი. მნიშვნელობა არ აქვს და მე მინდა. მაგრამ სხვები იყიდიან ძალიან მალე. არა, შემიშალა. გული გამიშეთქა უბრალოდ. მეთქი ის მანქანა რაც მინდა. მე მინდა ან 0.5 და ასე, ან კიდე 0.5 და ასე შემდეგ. ანუ 0.5. ან კიდე რამეთ. ან 0.8. მე არ ვიცი სახელი, მაგრამ ჰილდო რაღაც ქვია. მე მაინტერესებს და მინდა ეს მანქანა. ფული დავხარჯი ვერვასთვის, იმიტომ რომ არასწორი ვიყავი და დავკარგე. კაი, ეს რავი, გადავაკეთებ. ან ჭირდება. Sorry. კაი, თუნ გადავაკეთე. ანუ პირი გვჭდა ნორმალური ახლა. ლამიდი და არ ვიცი რას გიზავ. რაღაც მაგარი 0 ან 1 და ასე შემდეგ. ან ფორექსი არის, ფორექსი არის. ფორექსი და ძალიან ნელია. მე მეგონა ვაიმე მაგარია. მაგარია ძალიან. და და მე BMW გავყიდე. დღეს უნდა მივიღო 100,000. იმიტომ რომ 100,000 მქონდა და უირვასთვის დავხარჯე. ანც ეხლა რითიც დავდივარ, არ ვიცი, ვერ ვყიდი. შანსიც არ ვიცი. ამ წამს მე მინახავს რამოდენიმე ხნის წინ, სანამ ვიდეო დაიწყებოდა, ვიფიქრებდი ვიდეო მინდა. იცით რა გაჩნდა? 0.2. თუ მაინც ფული არ ყოფილა 100,000. 500 მილიონი ფული ჭირდებოდა. ნახე. და გავუჯიშ. What the hell? კაი, თანაც მაგარი დღეა. მარტო full party გაჩნდა. რატომ full party? მარტო დებილოი. დებილი. Full party, full party, full party. Full party აღარასდროს არ ვიყიდი. მაგარი შტერობაა. მე ვიყიდი ან რაღაც ნულებზე გადავალ უკვე. გადავედი, იმიტომ რომ ფიატი მიყიდი ან აი 1-დან 0.02. რავი, ყველა 1-დან ყველა პროცენტამდე. იმიტომ რომ ძალიან არ მინდა ეს შტერობები, მანქანები. თუნდაც აი 2 არ ვიცი. 2-ზე არ ვიტყვი და 3-ზე ცუდს. არა, ცუდს ვიტყვი. 2-ის გარდა. 2 კაია. არა. ვნახოთ ჯერ რა მანქანა იქნება და მერე. მთელი დღეა ვერ პოულობ ნორმალურ მანქანას. თქვენ გონიათ ეხა ხო გაჩნდა მას თუ ლანქა ევლულაკო. არა, მე მიყიდია. მე რაღაც სხვა მინდა კოლექციაში. ან ფიატის გარდა, ფიატი სულ ჩდება. თქვენ გონიათ 0.2%-ია და როგორ? ფიატი შტერობაა, მარტო დრიფტაობა იცის და მეტი არაფერი და ძალიან ნელია. და ამიტომ არ მინდა. მე მინდა სხვა რამე მანქანა და ასე. ეხა გახოცები, მერსედესი. უმეზი ეს თამაში, იმიტომ რომ ება მერსედესი. მოდიშით. დიდი, იმიტომ რომ იცით უკვე. ვიდეო არ ვიცი რამდენი ხანი იქნება. ჩვენი ჩვენ გვინდა 100,000. და ეს რაღაც გავგიჟდი. რა ძველი ყილს? ერთხელ ყილდა 40. სიკინიღა მამას დავაჭირი. აი ამას. არ ვიყიდე შტერობა 20%-იანი. შტერობებს მე არ ვყიდულობ. სხვებს კი შეუძლიათ. ესო არ მინახავს, რომ ეს აღმართია. ეხა გავიგე. რა პატარაა ჩემი ნისანის. ერთი რავი, ერთი გასაჩხაპნია. მე ვფიქრობ, რომ მინდა გაჩერდეს Mercedes CLX და ასე შემდეგ. Mercedes CLX რა ვიყიდი? აი, ცუდი არ იქნება. შტერობა ძალიან. მე მინდა ქირვა ან K5, yeah. იმიტომ რომ ისინი მაგრებია. მე უფრო K8, K8, K8. აი K8. ნუ ვემკა ჰქვია, არ ვიცი რატომ. აი ეს მინდა. და ესეც და ესეც შეიძლება. ასე, აი ეს მინდა ძალიან. აი ამაზე ვგიჟდები. და ძალიან მინდა. Forex-ი ვინ ყიდა? შენაირი მოზუსტად. ჩემი ფერისა რა ბორბლები ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ ჩემი შავი იყო. თეთრი purple-ია. სად წავედი რა, ჩემი კაი? სად წავიდა ეს BMW? აღარასდროს არ ჩნდება. ერთი BMW-ც მინდა. სამი ადამიანი. ანი ვართ. სამი ადამიანი. მეთხე, ოთხი. რა პატარა სერვერი თითქმის არავის არ აქვს ჩატი. მე სულ 500 ჯამი. შიმეა გავაკეთო. Venga, key, key, 5, key 5, key 5, yeah. Venga, key, 3, G, Venga, key 4, G. Please, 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 so please. ასე მინდა, ასე. ან. სიგმა. აი, არა. მერსედესიო. არა, მერსედესი. Volkswagen. გოლომ ემქიფო. 5 რა. ეს ტელეფონები არ მინდა. აი, ეს იყო დღეისთვის პირველი ნაწილი. შეიძლება მეორე ნაწილიც გადავიღოთ ესვე. ანუ 26 ივლისს და ივენთსაც გაჩვენებთ. უი, ესკალადა. აუ, ესკალადა. აუ, ესკალადა. ესკალადა რა ძვირია. აუ, ესკალადას ვერასდროს ვერ მივიღებ. აუ, გეხოცები კიდე გააჩინე. კი, ვაფშე არ მინდოდა ესკალადა. ან ეს მინდა. აი ესა. აუ, ეს მაგარია ძალიან. უი. გრუზოვიკი მინდა. გრუზოვიკი სამ. მაგრამ წვილი ეღირება. აუ, რამე გააჩინე. აუ, თუ ოდეში თუ რუსულად რომ აქვს გადაყვანილი. არაფერი არ ჩნდება რა, 05 იმის გარდა რა, სხვა რამე გააჩინე, გააჩინე რამე თუ გეხოცები თამაშო, სხვა რამე გააჩინე. კაი, პირველი ნაწილი დამთავრდება. თუ არ გაჩნდება ნორმალური მანქანა BMW ან ასე შემდეგ. ჩვენი მისია რაღაც 05-ის. ჩემი. თქვენ ეს თამაში რობლოქსია. აი მე აუ ფუხ გავიჭედე რა. ჩემი მანქანა. თუ არაფერს არ გააჩენს თამაში ნორმალურს, მაშინ დავემშვიდობები. მე პირველ ნაწილს. Healed nitro არაფერი. აუ, ჩემი კაი რამე გააჩინე. Stop, stop, stop. Stop. Stop, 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 stop. არ. როგორც რამე გააჩინეს. დავიღალე. არაფერს. აი, შემდეგი ბოლოა ამ ვიდეოსი. და თუ არ გააჩენს, ზემშვიდობებით. გაჩვენეთ რა უნდა გააკეთოთ. ან შეგიძლიათ ინგლისურად გადაიყვანოთ. ეს გამარჯობა, ამას გეუბნება. ის რაღაც მანქანა უნდა დააჭირო და იყიდო, თუ არ ყოფნის სხვა რამე იყიდე. მერე იყიდე და მერე რემონტში დააჭერ კაპუტს, მერე აიღებ ამას, ეს აი და მერე wear parts ამას დააჭერთ. ამებს აი ესენი უნდა მანდ ჩადოთ. ეს ორი აი წყალში, ეს კიდე აკუმულატორი. ეს ეს ვერაფრით ვერ გააკეთებ, უნდა იყიდო ახალი. ეს შეგიძლია გააფერადო. თუ ჭუჭყიანია ვერ გააფერადებ. და მერე ბორბლებს აწევ და მერე იყიდი რაც გინდა, მერე ასე გაუკეთებ და всё გაუკეთებ და მერე აი მანდაა დასაბანი აი მაგის უკან. აი მანდაა. მე მეუბნებით მანქანებს რატომ არ ვბან? მეზარება. ეხლა გააჩინოს რა თამაშმა. გააჩინოს თამაშმა. Hield nitro უნდა ინტერიო. Hield ინტერიო. არ შემიძლია. პირველი ნაწილი მათ ავრდება. შემდეგ ნაწილზე გავსინჯავთ 0.5%-ის გაჩენა. Bye bye.